გუშინ გაე რომ საქართველოსი იძულებით ადგილმონაცვლე და დევნილი პირების შესახებ მორგი რეზოლუცია მიიღო. ჩვენ ყოველწლიურად ველოდებით ამ კენჭის ხრის შედეგებ, რადგან არაღიარებისა და აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის მიმართ გატარებული პოლიტიკის და საერთაშორისო აქტივობების შედეგების მეტნაკლები შეფასების საშუალება სწორედ ეს კენჭის ხრა გვაძლევს. წლევანდელ კენჭის ხრაზე საქართველოს ინიციატივას მხარი 79-მა ქვეყანამ დაუჭირა, 15 იყო მოწინააღმდეგე. დანარჩენებმა უბრალოდ თავი შეიკავეს ან კენჭის ხრას საერთოდ არ დაესწრნენ. რამდენიმე აღსანიშნავ ფაქტთან ერთად აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ სომხეთის პოზიციის ცვლილებაც. აქამდე გამართულ ყველა კენჭის ხრაზე სომხეთი დევნილთა დაბრუნების წინააღმდეგ აძლევდა ხმას. წელს კი პირველად შეიკავა თავი. რა შედეგები დაფიქსირდა წელს და რა ცვლილებებია შარშენდელთან შედარებით, რა გამოიკვეთა ამ კენჭის ხრაზე? გიგი ბერიძე Skype-ით გვერდდება, ის უკვე ხაზზეა. გამარჯობა გიგი. საღამოში მოგესალმებით მახსოვს. გამარჯობა. დიდი მადლობა რომ ჩაგვერდთ და სანამ გადავიდოდეთ უფრო დეტალურად იმ თემაზე თუ რა მოხდა გუშინ გაეროს გენერალურ ასამბლეაზე, მანამდე ვისაუბრეთ ზოგადად ამ რეზოლუციის მნიშვნელობაზე, რატომ არის მნიშვნელოვანი მსგავსი გადაწყვეტილებები საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან, ზოგადი შეფასება რო ვთქვათ, იმიტომ რომ ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ და ხშირად გვიჭირს ხოლმე გააზრება, რომ საერთოდ რას მოგვიტანს ის, რომ შარშანაც გავიდა ეს რეზოლუცია და შარშან წინაც, მაგრამ მე რა. კი ბატონო, დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ. Ну, რაც შეეხება ამ გადაწყვეტილებას, რომელიც შესახებაც ჩვენ გავიგეთ და რომელიც უკვე ასე ვთქვათ ყოველწლიურად არის გამოხატულად პროქართული, ან ჩვენი მხარდამჭერი გადაწყვეტილება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რაც აძლიერებს ასე ვთქვათ ჩვენს საერთაშორისო პოზიციას, ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის გარშემო. ჩვენ რეალურად ხედავთ, რომ ძალიან ბევრი ქვეყანა, ბევრად მეტი ქვეყანა, ვიდრე ვთქვათ მეორე მხარეს, არის მომხრე იმისა, რომ ჩვენი წოლილები დავაბრუნოთ, ასე ვთქვათ, დევნილები დავაბრუნოთ უკან თავიანთ სახლებში. ეს გადაწყვეტილება მიუთითებს იმას, რომ უკანასკნელი, ასე ვთქვათ, ამ ეთნოკონფლიქტებში საქართველოს სახელმწიფოს არ ჩაუდენია ის დანაშაული, არ, ასე ვთქვათ, გადაუდგამს ის ნაბიჯები, რაც მას წაართმევდა, ასე ვთქვათ, აი ამ მოთხოვნის უფლებას, აი ამ ტერიტორიებზე დევნილების დაბრუნების მოთხოვნის უფლებას. და ხედავთ, რომ ჩვენი დევნილების, ასე ვთქვათ, რეალობა და ჩვენი დევნილების პრობლემები საერთაშორისო დონეზე აღიარებულია და ასევე ეს კონფლიქტები აღიარებულია, როგორც, ასე ვთქვათ, იძულებითი ნაბიჯი, რამაც გამოიწვია ის, რომ დევნილებმა დატოვეს რეალურად ტერიტორია აფხაზეთისა და სამაჩაბლოს. და რეალურად ეს სასახარ პოზიტიური გადაწყვეტილება არის და ხედავთ ასევე იმას, რომ ქვეყნები, რომლებმაც მხარი დაგუჭირეს, არიან ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნები დემოკრატიული მახასიათებლებით, თუნდაც რომ გავზომოთ. რომელი ქვეყანას გულისხმობთ გიგი, რო გითხრათ, აი ამ მახასიათებლებით, რომლებიც შემოგვიერთნენ წელს და რომლებიც შემოგვიერთნენ, ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე გვაქვს ის რეალობა, რომ რიგმა ქვეყნებმა, რომლებიც აქამდე, ასე ვთქვათ, თავს იკავებდნენ საქართველოს ხარდაჭერისგან, გადადგეს, ასე ვთქვათ, ნაბიჯი ჩვენს მხარეს. თუმცა აქ უკვე ამაზე არ გამიკეთებია აქცენტი. მე ვამბობ იმას, რომ დასავლეთი რეალურად, ისე როგორც ამერიკის შეერთებული შტატები, გაერთიანებული სამეფო, ევროპის სახელმწიფოები არიან ჩვენს მხარეს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მესამე სამყაროს ქვეყნები კი საფრთხეროდ, ისევე როგორც თქვა ჩვენი მოწინააღმდეგე მხრიდან, რეალურად დიდი ნაწილი არის მესამე სამყაროს ქვეყნები. წინაწლებიც რო ავიღოთ, იმიტომ რომ ჩვენ დიდი ხანია სარგებლობთ ამ ხარდაჭერით ამერიკის შეერთებული შტატებისგან, საფრანგეთისგან, გაერთიანებული სამეფოსგან, ამ ხარდაჭერით დიდი ხანია სარგებლობთ, მაგრამ ყოველწლიურად ველოდებით, რა შეიცვლება, 79 იქნება ხარდამჭერების რაოდენობა თუ 82 თუ 81, როგორი ტრენდია, როგორი ტენდენცია იზრდება თუ მცირდება საქართველოს საერთაშორისო ხარდაჭერა ამ მიმართულებით? კი ბატონო, ну, ისე და ისე იმას ვიტყვი, რომ მესამე სამყაროს სახელმწიფოები, ასე ვთქვათ, ხშირ შემთხვევაში დგამენ არაპროგნოზირებად ნაბიჯებს. მაგალითად, ჩვენ ვიცით, რომ კუნძულოვანი სახელმწიფოები, იგივე ნაურუ, ტუვალუ, რომლებმაც, რომლებიც ერთ-ერთი პირველი იყვნენ 2008 წლის ომის შემდეგ, რომლებმაც ცნეს აფხაზეთისა და სამაჩაბლოს დამოუკიდებლობა რუსეთის მიერ ინიცირებული, შემდეგ უკვე მოგვიანებით გახდნენ ის ქვეყნები, რომლებმაც უკან წაიღეს ეს აღიარება. თუმცა ძალიან სამწუხარო პრეცედენტის დაფიქსირდა სირიის სახელმწიფო, რომელიც რეალურად არის ეს დაშლილი და იმყოფება ალბათ მსოფლიოს ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე მძიმე სამოქალაქო ომის პირობებში.
ასადის რეჟიმმა კონკრეტულად გადადგა ნაბიჯი და აღიარა აფხაზეთისა და სამაჩაბლოს დამოუკიდებლობა. აი ეს არის ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი, რომ ის ქვეყნები, რომლებიც მოდიან აფხაზეთისა და სამაჩაბლოს გამოყოფის მხარეს, ანუ რუსეთის პოზიციას იჭერენ, რეალურად არიან დამოკიდებულები რუსეთზე და დიდწილად სწორედ აი ეს არის თავარი მიზეზი, თუ რატომაც არიან მოწინააღმდეგეები ჩვენი. სომხეთის ფაქტორიც უნდა ვახსენოთ, გიგი, ამ შემთხვევაში წელს სომხეთმა საერთოდ არ მიიღო მონაწილეობა წილისყრაში წინაწლებისგან განსხვავებით, ხო, ჩვენ ვახსენეთ შესავალში. როგორ ხსნით ამ ფაქტს? ანუ საქართველოში უკვე შეფასდა ეს პოზიტიურ ნაბიჯა, თუმცა თქვენი მოსაზრებაც საინტერესოა, როგორ აფასებთ ამ მოვლენას? კი ბატონო, ანუ სომხეთის აი ეს გადაწყვეტილება ძალიან მნიშვნელოვანი არის და ძალიან დიდი მნიშვნელობა უნდა მივანიჭოთ რეალურად აი ამ ნაბიჯს. კონკრეტულად რამდენიმე ფაქტორი იყო ალბათ, რამაც გამოიწვია ის, რომ მივიღეთ ეს მოულოდნელი ასე ვთქვათ გადაწყვეტილება სომხეთის მხრიდან. პირველი, ეს არის რეჟიმის ცვლილება, როდესაც ფაშინიანი ასე ვთქვათ მოვიდა როგორც რეფორმატორი პოლიტიკოსი და რომელმაც გადადგა მნიშვნელოვანი ნაბიჯები. ფაშინიანის ფაქტორი არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა ახლა უნდა აღვნიშნოთ ის, რომ ჩვენი რეგიონის ტენდენციები ალბათ უფრო მნიშვნელოვანი არის, კონკრეტულად გულისხმობ აი დავით გარეჯის პრობლემას. საეჭვოდ ასე ვთქვათ დაემთხვა დროში ერთმანეს ეს ყველაფერი, კონკრეტულად დავით გარეჯის მინი კრიზისი, რომელიც შეიქმნა ქართულ-აზერბაიჯანულ საზღვარზე, და მეორე მხრივ აი სომხეთის ეს გადაწყვეტილება, რომ არ წასულიყო საქართველოს წინააღმდეგ გაეროს აი ამ რეზოლუციის მომენტში. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ის, რომ სომხები როგორც ასეთი ამართლებდნენ თავიანთ ნაბიჯებს, იმ მხრივ, რომ ეს გადაწყვეტილება დევნილების დაბრუნების არ ეხებოდა მხოლოდ საქართველოს, არამედ რეგიონში ზოგადად დევნილების გადაწყვეტილებას ეხებოდა. აქედან გამომდინარე, ისინი ხარს დაუჭერდნენ აზერბაიჯანელი ტოლვილების დაბრუნებას ყარაბაღის ტერიტორიაზე, თუმცა აღმოჩნდა, რომ დღეს მათ ეს ნაბიჯი არ გადადგეს და არ წავიდნენ აი ამ ინიციატივის წინააღმდეგ. გიგი, უკვე გაისმა შეფასება იმასთან დაკავშირებით, რომ სომხეთის ეს ნაბიჯი შეიძლება შეფასდეს როგორც დემოკრატიზაციის პროცესის გავლენა საერთაშორისო ურთიერთობებზე, ანუ შეფასდეს როგორც თუ ქვეყანა არის დემოკრატიული სახელმწიფოს შიგნით, მაშინ მისი საგარეო პოლიტიკაც მისდევს საერთაშორისო სამართლის ნორმებსო. წავიკითხე რამდენიმეგან ეს მოსაზრება, თუმცა სანამ შემდგომ კითხვაზე გადავიდოდე, მინდა მანამდე მოვისმინოთ ჩვენი ელჩის, გაეროს ჩვენი წარმომადგენლის კახა იმნაძის განცხადება და დაგიბრუნდებით შემდგომ სხვა კითხვებით. Mr. President, Excellencies. ქალბატონებო და ბატონებო, საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე ვითარება ძალიან შემაშფოთებელია. წლიდან წლამდე გრძელდება მართულ ხართების გავლება, ეგრეთ წოდებული საზღვრის აღსანიშნავად ყოფენ სოფლებს და ადამიანთა ეზოებს. იზრდება დაღუპულთა და გატაცებულთა რაოდენობაც. ბაშარული, ოთხოზორია, დატუნაშვილი, ვარაცხელია. ყოველ წელს მევთვლი ოკუპაციის პროცესის მსხვერპლთა გვარებს და ვიმედოვნებ, რომ ეს იქნება ბოლო. თუმცა ჩვენ და სამწუხაროდ მსხვერპლთა რიცხვი მუდმივად იზრდება. I'm standing here at this high podium to bring you the voices of 400,000. მევდგავარ ამ ტრიბუნასთან იმისთვის, რომ თქვენამდე მოვიტანო ხმა იმ 400,000-მდე ადამიანის, რომელიც გამოძევებულია თავისი მიწიდან. ეს ადამიანები არიან საქართველოდან, იმ ქვეყნიდან, რომელსაც მე წარმოადგენ. ქართული ხმები არაფრით განსხვავდება დაახლოებით 70 მილიონი ადამიანისაგან, რომელიც დღეს მსოფლიოს გარშემო არიან დევნილები. შესაძლებელია მიზეზი დევნილობის იყოს განსხვავებული, თუმცა ადამიანური განცდები და ტანჯვა იდენტურია. ჩვენ დაუბრუნდით ეთერში და ნახეთ ამერიკის ხმის მიერ ამოჭრილი კომენტარი კახა იმნაძის გაეროს ასამბლეაზე. გიგი, კახა ბატონი, კახა საუბრობს ამ თავის გამოსვლაში ოკუპაციის პრობლემებზე, იმ სხვერპლზე, რომელიც ოკუპაციას მოჰყვა არა მარტო ომის პერიოდში, არამედ უკვე მშვიდობიან მდგომარეობაშიც. მე მინდა და მეკითხა შენთვის საერთაშორისო მხარდაჭერის მნიშვნელობაზე, იმიტომ რომ ეს რეზოლუცია წელს პირველად წარსდგა არა როგორც საქართველოს რეზოლუცია მხოლოდ, არამედ საქართველოს გარდა ეს რეზოლუცია წარადგინა 54 ქვეყანამ, მათ შორის ნაწილს ჩამოთვლილი ლიეტუვა, ლატვია, ესტონეთი, ჩეხეთი, უკრაინა,
სკანდინავიის ქვეყნები. რამდენად აჩვენებს ეს, რომ საქართველოს საგარეო პოლიტიკა ამ შემთხვევაში გაეროში მაგალითად არის წარმატებული და ჩვენ ვახერხებთ, რომ ჩვენი მოკავშირეები დარჩნენ ჩვენ მოკავშირეებმა და უფრო გავაღრმავოთ ეს ურთიერთობა? კი ბატონო, კი, სორი, სორი მსჯელობა, სორი ხაზით, ასე ვთქვათ, მიქავთ აი ეს შეკითხვა ნამდვილად. ჩვენ კოსმოკავშირეები, რომლებიც აღმოსავლეთ ევროპის ეს ქვეყნები, იგივე ლიეტუვა, ლატვია, ესტონეთი, ზოგადად აღმოსავლეთ ევროპის პოსტკომუნისტური სივრცის სახით, ჩვენ ყავს ნამდვილად მათი აი ამ ქვეყნების დიდი ნაწილი ჩვენი მოკავშირეა, დაიჭერენ ჩვენს პოზიციას და ეს არის, ეს მიანიშნებს, რომ ჩვენი საგარეო პოლიტიკა ამხრივ ასე ვთქვათ, სწორნა ბიჭებს გამს. თუმცა აქ მნიშვნელოვანი არის ის, რომ საერთაშორისო ზეწოლა, როგორც ასეთი რუსეთზე, ნამდვილად მოისუსტებს არა მარტო აფხაზეთსა და სამაჩაბლოს კუთხით, არამედ უკრაინის მაგალითად, მაგალითის რომ ავიღოთ, ხედავთ, რომ ეს ზეწოლა, რომელიც თავიდან ომის ცხელი ფაზის ბოლო ეტაპზე საერთაშორისო საზოგადოებამ განახორციელა და სანქციები გაამკაცრა რუსეთის წინააღმდეგ, რეალურად არაფრის მომცემი არ მოხდა და უკვე იწყებს ასე თქვა უკან დახევას დასავლეთი სანქციების ხრივ, კონკრეტულად ევროპა პირველ რიგში რუსეთთან მიმართებაში. ამიტომ აი ეს საერთაშორისო ზეწოლის იმედი რა თქმა უნდა გქონდეს, თუმცა სამწუხარო ფაქტი არის ის, რომ საერთაშორისო ზეწოლა არ არის იმ მასშტაბების, რომელიც ჩვენ გვინდა და ალბათ აი ეს ჩვენი დიპლომატიური უწება თავის მაქსიმუმის გაკეთების შემთხვევაშიც კი არ იქნება გარანტი იმისა, რომ საერთაშორისო ზეწოლა იქნება ისეთი, როგორიც საჭიროა, იმიტომ რომ გარდა ის ბატონი, თქვენ სწორი ნაბიჯები ახსენეთ ახლა და საერთაშორისო მხარდაჭერაზე საუბრობთ, თუმცა შეგიძლიათ თუ არა რა უფრო კონკრეტულად გვითხრათ, აი ჩვენი მხრიდან რა არის გასაკეთებელი მართლაც იმისთვის, რომ დაბრუნდნენ დევნილები საკუთარ სახლებში? კი ბატონო, ტატუნაშვილის დაუთხო ზორიასია იყო ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა და გაჩნდა პრეცედენტი კიდევ ერთხელ, როდესაც რუსეთის მიერ ჩადენილი ომის შემდგომი საომარი დანაშაულები, თუნდაც შეიძლება ასე უწოდოთ, ალბათ გამოჩნდა და საერთაშორისო დონეზე ითქვა. ჩვენ ხედავთ იმას, რომ საქართველოს სულაც არ არის ასე ვთქვათ მილიტარისტული პოლიტიკის გამტარებელი თავისი მეამბოხე რეგიონების, ჭალეში მეამბოხე რეგიონები, ოკუპირებული რეგიონების მიმართ კონკრეტულად და პირიქით ჩვენ ძალიან ლოიალურად უდგებით აი ამ ტერიტორიაზე მცხოვრებ ხალხს, უფინანსებთ ჯანდაცვას, ასე შემდეგ. ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის აი ამ ტერიტორიების აღდგენისათვის. საერთაშორისო დონეზე კი აი ამისთვის გასაკეთებელი, ასე ვთქვათ, რეალურად ჩვენზე არ არის დამოკიდებული ძალიან ბევრი რამ. არის ინტერესები, არის ასე ვთქვათ ეკონომიკური ინტერესები, რომლებსაც ჩვენ გვერდი ვერა უქცეთ, თუნდაც ბუდაპეშტის სამიტის დროს, როდესაც გერმანიამ მაგალითად პირველ რიგში უარი თქვა საქართველოსთვის მაპის მიცემაზე და ეს ეკონომიკური ინტერესები მუდმივად იქნება აი ჩვენი უსაფრთხოების პრობლემებთან მუდმივ შეხლა-შემოხლაში და ჩვენ მოგვიწევს აი ამ შეხლა-შემოხლიდან გამოსული კონკრეტული დივიდენდებისათვის ბრძოლა და არ შეიძლება ითქვას, რომ უპირობო მხარდაჭერა იქნება ოდესმე ჩვენს მიმართ დასავლეთის მხრიდან. ეს მართლა შეიძლება თუნდაც დემოკრატიზმის გამო სურდეთ, რომ ასე ვთქვათ, საქართველოს დაეხმარონ თავისი ასე ვთქვათ რუსეთის იმპერიალისტური პოლიტიკის წინააღმდეგ, თუმცა რუსეთს დღესდღეობით აქვს მექანიზმები და ეს მექანიზმები ალბათ გარკვეული დროის პერიოდში შესუსტდება ბუნებრივ რესურსებს, აი სანამ ეს ბუნებრივი რესურსები და ევროპა არის ეს ერთმანეთთან ასე დამოკიდებულებაში, სანამ ასე ჭირდება ევროპას რუსეთის რესურსები, იქამდე ჩვენთვის საერთაშორისო ზეწოლის მექანიზმები იქნება გარკვეულ საზღვრებში მოქცეული. გიგი, ჩვენ რაღაც ცოტათი შევეხეთ იმ ქვეყნებს, რომლებიც წინააღმდეგ გაძლევენ ხმას ამ რეზოლუციას. ვახსენეთ, რომ ამ ქვეყანათა უმრავლესობა არის არადემოკრატიული, ხშირ შემთხვევაში ეკონომიკურად ნაკლებად განვითარებული ქვეყანა, რომელიც პირდაპირ არის დამოკიდებული რუსეთზე, როგორც ფინანსურ წყაროზე, როგორც რეჟიმის შენარჩუნების წყაროზე და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ხშირად ამ ქვეყნებში არიან სახელმწიფოები, რომლებიც უბრალოდ რეჟიმს ვერ შეინარჩუნებს მართველი ძალა, რო არა რუსეთის მხარდაჭერა. ეხლა მე მინდა კითხო იმ ქვეყნებზე, რომლებიც თავს იკავებენ, მაგალითად ასეთი ქვეყნებია ყირგიზეთი, ტაჯიკეთი, ბელორუსი,
მართალია არც ახარი მაინდამაინც სახარბიელო დემოკრატია და ეკონომიკური მდგომარეობა, მაგრამ ან ქვეყნები, რომელთანაც იდეაში ნორმალური ურთიერთობა გვაქვს, მაგალითად ბელორუსი არაფრით არ ცნობს საქართველოს დაშლას და აფხაზეთს არ ცნობს დამოუკიდებელ სახელმწიფოდ, როგორ უნდა მოახერხოთ, რომ ეს ნეიტრალური ქვეყანა, რომლებიც თავსიკა ქვეყნები, რომლებიც თავსიკავებენ 50-ზე მეტი, როგორ უნდა დავაბრუნოთ საქართველოს მხარდამჭერთა სიაში? კი ბატონო, იგივე ბელარუსის მაგალითი რომ ავიღოთ, რომელიც თავსიკავებს აი ამ რეზოლუციაში ჩვენთვის ასაგებულ გადაწყვეტილების მიღებისაგან, უნდა ვთქვათ, რომ ბელარუსი რეალურად არის საბჭოთა, ასე ვთქვათ, საბჭოთა სივრცის ის მემკვიდრე, რომელიც რუსეთთან ერთად ყველაზე მინიმალურად დაზარალდა, ალბათ რუსეთზე მეტადაც კი მინიმალურად დაზარალდა აი ამ რყევებისაგან. რუსეთს ბელარუსს ძალიან დიდი ასე ვთქვათ, და ძალიან დიდი კავშირი, ძალიან დიდი დამოკიდებულება აქვს რუსეთთან ეკონომიკური, და ამიტომ თუნდაც ლუკაშენკოს უწევს რიგი საკითხების დათმობა. თუმცა აქ უნდა ვთქვათ ის, რომ ალბათ ეს ახალი კონფლიქტის გაღვივება აფხაზეთსა და სამაჩაბლოში, რომელიც შეიძლება მოხდეს იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ გადავდგავთ ამნაბიჯს, ან იქნება პროვოკაცია ბელარუსისთვის, არის არასასურველი, რადგანაც მას კიდევ უფრო ცუდი რადიკალური ნაბიჯების გადადგმა მოუწევს, თუნდაც აი პარტნიორის მათ როგორც ჩვენ ვართ, და ეს არის მინიმალური, რასაც ისინი აკეთებენ ჩვენ საწინააღმდეგოდ ამ ეტაპზე, და არ მიდიან ისე შორს, როგორც არის თქვა საქართველოს აი ოკუპირებული ტერიტორიების დამოუკიდებელ სახელმწიფოებად აღიარება. თუმცა ხედავთ, რომ მაის გარკვეულ დონეზე მათ უწევთ რუსეთის ინტერესის გათვალისწინება, აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ რეჟიმის შესანარჩუნებელი პოლიტიკა, რომელსაც რუსეთის მიმართ ატარებენ აი ეს რიგი ქვეყნები, მაგალითად ვიტყოდი ნიკარაგუას, ვიტყოდი ვენესუელას, ვიტყოდი თუნდაც ბელარუსსაც აი გარკვეულად ეს ახასიათებს, იგივე ჩრდილოეთ კორეა, რომელიც ეს ქვეყნები რეალურად არიან ძალიან დიდი ვალდებულების ქვეშ რუსეთთან მიმართებით, მათ აწვდის რუსეთს ძალიან დიდი რაოდენობით იარაღს, და ეკონომიკურადაც ისინი დამოკიდებულები არიან რუსეთზე, ამიტომაც ისინი რეალურად არ გადადგამენ აი ან სხვა ალტერნატიულ ნაბიჯს და გააგრძელებენ რუსეთთან ერთად აი ამ პოლიტიკას. თუმცა დავინახეთ, რომ ეს სომხეთი თუნდაც, რომელიც ალბათ ყველაზე მეტად არის დამოკიდებული რუსეთზე იარაღით და ეკონომიკურადაც, მოიქცა სხვა მხრივ, და ეს უფრო იმის ბრალია. გამბედავად შეიძლება ვთქვათ, ხო? სასახად. იგი ჩვენი ისტორიული ურთიერთობებიდან, გეოგრაფიული მდებარეობიდან და ასე ვთქვათ, შორს მიმავალი სტრატეგიული გეგმებიდანაც გამომდინარეობს, სომხეთს ჭირდება რეგიონში მოკავშირე, და ჩვენი წონა ასე ვთქვათ, ბევრად უფრო დიდია ჩვენი როლი სომხეთისათვის, ვიდრე ასე ვთქვათ რომელიღაც სახელმწიფო, რომელიც წინააღმდეგას მათ უნდა მისცენ ხმა გაეროს რეზოლუციას. ყველა გადაწყვეტილება საკ პოლიტიკური წონა მოკლედ. მადლობა გიგი, რომ ჩვენთან ერთად ისავი. იმეც დავიტოვებ, რომ ტრენდი, რომ დემოკრატიზაცია საგარეო პოლიტიკაზე ახდენს გავლენას და დემოკრატიები ძირითადად ერთმანეთთან კარგად ურთიერთობენ, თუმცა ძალიან კარგი იქნებოდა რამდენადმე. მე მინდა რომ ეს მჯეროდეს უფრო ვიდრე ჩემი აზრია. გიგი, დაგემშვიდობებით, ახლა მადლობა რომ ჩვენთან ერთად იყავით. გიგი ბერიძე, მაყურებელს შევახსენეთ, პოლიტოლოგი გიგი ბერიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელიც გვერთობოდა Skype-ით.